მოგესალმებით მეგობრებო, დადგა ის სანატრელი დრო, პაკო უფენინგი 250 პაკი, წლის საუკეთესო ფეხბურთელები, დიდი შანსია რომ ამოგივიდეს. მეცხრე ნაწილი არის და ბევრ ნაწილებად დაიდება, იმიტომ რომ არ ვიცით 1 4 5 6 ნაწილი. მოკლედ დავიწყებ და დიდი მადლობა თქვენ რომ აი ესე გვერდში მედექით და ხარს მიჭერდით, ჯიგრები ხართ და თქვენთან ერთად უნდა გავიხაროთ და იმედია 1 ტოტი ან 2 ტოტი მაინც წამოვა. მოკლედ დავიწყოთ პირველი პაკი. кайხანია მეც მომენატრა, ну, სოფლიოში ესეთი რაღაცა იშვიათი არის, თან რო თუ გლორის სისტემა არანაირი დონატი, არანაირი ფულის ჩარიცხვა, არა ვაფშე არაფერი არ მიქნენ ჩემი ნულიდან დავიწყეთ და ასე შემდეგ. მოკლედ საქართველოში ექსკლუზიურად არის, მოკლედ. წავიდა 1 2 3 ხსნით პრემიუმ პლეიერს პაკს. დუპლიკატის შემთხვევაში ეგრევე გადავდივართ აპგრეიდში და გადავადგნობ და ისევ შევატრიალებ, სისტემა არის ესეთი, იმიტომ რომ ბევრი ფიქსელი ფეგმუთელი რო არ მივა ფიქსელი. წავიდა პირველი. ეხლა 2 ტოტი დააგდოს, შეიძლება. აბა. ცოტა ამერვიდი, ნახოთ, ну, აუ, რა кайია, მომენატრა ის პაკების გახსნა უნდა მოსავიყო ბილბორდის გარეშე, ამის არასწორი ვინ? კრისტენსენი. ნუ ფეგმუთელებსაც ვიკაიფებ და ასე შემდეგ. ფუჰ, გული აჩქარდა, უნდა მოსავიყო პირველი დუპლიკატი ამის არასწორი, კი ბატონო. მოდი ეს ეხლა ნახე რა გავაკეთოთ. დაბა, მოდი ერთიც არა, მოდი ეხლა იცი რომელი ჯობია, თუ მომცა შანსი, იმიტომ რომ დამალული არის იქით სასწაული პაკები. სუ პრემიერ ლიგა ამის არასწორი, ოპა. სუ ხო, ნუ აქედან დავიწყოთ, აბა წავიდ. დუპლიკატის შემთხვევაში ვაგნოთ რა. აი, ისე ბილბორდის გარეშე, ჯერჯერობით. ბილბორდი, ინფორმი, ვინ? სახო ბატონი ამოგვივიდა, ინფორმი პირველი 83-იანი, ეს უკვე თემა. გიო, შენთან იგვიანებს ხო ცოტა? კი, ოდნა ვიგვიანებს, ოდნა. ანგაი, სახო ამოგვივიდა. ოპა, რამდენი დუპლიკატი? ოკეი, ეხლა რას ვიზავთ? ეხლა გადავადნობთ სახო მენდი პოპე, ოკეი. მიდი რა გთხო ტოტი რა, ჩემი ყვირილი გააგებინეთ ამ ხალხს და ვოლკაუტის გარეშე და ვინ? ბილბორდი? ბილბორდი, ვინ? ვაუ, დავიცონ სანჩესი, ძალიან კაია, ლევან კვარაცხელია ჩვენთან არის. ეს იმას ნიშნავს, მეგობრებო, ხო, 84-იანი, 85-იანი, ეს იმას ნიშნავს, რომ იბრაჰიმოვიჩის ფლეშბექს უფასოდ გავაკეთებთ. აი აქ არასწორი პედრო, პედრო, რა ვქნათ, პედროზე შევატრიალოთ. ის წავიდა შემდეგ. ულტიმეით نيكოლოზიო, გთხო რა ტოტი, გთხო რა. ფრანჩესკო არა. ბილბორდი, ინფორმი? ზლატანი არა და გიოს კუკურმინის შვედი მცველი, ლინდელოფი, ხო? ლინდელოფი. 2-2. ლინდელოფი. 2 ინფორმი ყავს სახო და ლინდელოფი. იბრას, აჰა, ვანსი, ნუ მოკლედ ვანსი. ვანსინი გვეძმა კაცებმა მოკლედ. რამდენი წავიდა, აბა. გთხო, რამე кай, პოგბა დამიგდა, ვინმე? შეინახავდა კაც. ინფორმია, ხო? არა, ინფორმია არა, ბილბორდი ვინ? მეკარე კასპერს მეიხელი. მამაშენი მაინც ამოვიდეს, შე რო ამოდიხარ შე არასწორად. ლევან დაიბენი. ხედავ დუპლიკატის გარეშე. ესპანეთი არა, ხო? წავიდა შემდეგ. ულტიმეით პაკო ოპენინგი. ოპა, ვოლკაუტი. ვინ? აუ, ჩემთან რა ტოაგვიანეს, ბიჭო. გერმანია კამ და ვინ? იოზილი. აბარა, იოზილი ამოგივიდა, მეგობრებო. კარგია, გავხურდები და ტოტის დროს მოვა. იოზილი, კაი კაცი. ძლივს, იბრა უფასოთ, # იბრა უფასოთ. იბრა, აუ, რა გაწელა იმენა ცენზურა. იბრა უფასო, ძალიან კაი. ო, ესე იგი, ბერნანდო და ჟირუ, კი ბატონო.
ატომაც არა. ლევანს ბანი. წავიდა ისევ ინგლისი, რამდენი ინგლისია რა. ვინ გთხო, ვოლკაუტი და ლურჯი რა და რავი, გავგიჟდე. ინფორმი. ოპა, დაგვერხა ორი ვინდელოსი ამოგვივიდა ინფორმი. აი სად დაგვერხა? სუდია. დი. აი ხა نيكოლოზმა უნდა გადაგვარჩინოს. نيكოლოზმა უნდა გადა ოჰო, რამდენი. ესე იგი სმოლინგი დიეგო რიკო ლინდელოფი. აი, გიო, ესე როგორ ვერ უნდა დავაგდო ხა ტოტი? ა? არა, მე უეჭველი მგონი არ დაარდო. უეჭველი. ბილბოდი გავიდა რომ დაიწე. ვინო? ოპა, ლენო. ხაია ლენო, ხაია. კარგი ხარ ლენო? ჯერჯერობით ცუდია. მიჩივო. იგო, ხელახლა რომ გამოუშვა, იქნებ გამოსწორდეს ეს რომელიც დავემთხვა იმენა ის ძალიან აცტენა არის. რაზე? აა, მას ეგრე არის სულ, ეგრეას. შენ გამომეორე, ვისაც ეჩქარება და ფეხბურთელები არ გვაკვდება, ვატრიალებ ისე. მოდი ახლა ლიგა 1 ისე პრემიერ ლიგა, ამის დედაც მოდი აბა. ოპა, ვოლკაუტი, ვინ? გთხო, ტოტი, არა შენ. ვინ? ვინ ეკაი? გერმანია? ვინა? იოზილი დუპლიკატ. კიდე. დაროჩე რა. აბა ეხა რა ვქნით. 248 პაკი. ძალიან კაი. შენ თავს გაფიცე. ტოცი გთხო? და ტოცია, ტოცი გაზაფხულს. ბილბორდი. ვინ? ჩემი შვილიშვილი მოეწება. შაკალაკა, ლაკაზეტი ხო გაუშ. ლაკაზეტი დაგვიბრუნდა 84-იანი. მიჩივო. იბრა, უფასოთ იბრა. ეს ის მაგარი პაკია, დებრუინი და რავი, კანტე, დეხეა. ვანდეიკი, რამდენი ტოტია და აი ხა დააგდებს ტოტის. გთხოვ, გაალურჯი, გაახარე ეს ხალხი. ვოლკაუტი ვინ? ლურჯი. ვინ არის? ლურჯი შენი დედაცვა ტირე ბილბორდი ბრაზილია და ფერნანდინიო, აბა რა, ინფორმი ფერნანდინიო 87-იანი, აბა რა. თქვენ ზარმაცებო რო გარბიხართ, სად გარბიხართ? აბა რა. ჰუ, ძლივს რა. შომა. ძლივს რა. ნიკოლას დროზე გახსენი პაკები. სად გეჩხარებათ აგერ ინფორმი ფერნანდინიო? აბა რა, ჭრის ნიკოლოზის სისტემა. აუკე, კარგად. აი ეს არ მინდა ეს ფიქსელები, მაგრამ არა უშვს, ამის მერე თუ ამოვიდა ისე იმას ვიზებს. ხო, რომი და. ოსიკოს ხალხი კოვს ნიკოლო. ხო, რომი და. არა, კოვზი? აა, კურტუაზ, ხო? ოპა, ბილბორდი. ა, დავე უკრე კოვზით მეთქი ეგრევე გოგლი მოგმინოს, ხო? აა. 84-იანი მონაკოს ფეხბურთელია, ეხლა ფაბრეგასი. ჯონ, ხა? ნერვიულებ ტოტი ამოვაო, რავი, არაფერი არ ამინდის. ჯერჯერო. დავიდე ისე გთხო, ტოტი, გავახაროთ ამდენი ხალხი რა. გან, ოპა, ვოლკაუტი, ვინ? გთხო, ლურჯი შენი დედაცვათი. ვინ? პოგბა, ბრაზილია. მეკარე და შენი ალისონ, ედერსონი 86-იანი, ნიჩიბო. კაროჩი, ალბათი პოგბაოა. კაროჩი. აჰ, ნიკოლას, გული არ გაიტეხო ძმა, ჯერ სათავე 250 პაკი წინგა. პიკფორდის დედაცვათი. მე 28 პაკზე არ ვეტეხავ ხოლმე გულს, შეკაფი გული გაიწე. ნიკოლოზი გული დაიწყი და 250 პაკი. ტოტე კანტე მინდა არ მაინ. ვოლკაუტი გთხო რა, ოხ შენი ბეკ არის. ნიკოლოზ, ყველაზე სერიოზული პაკი რა გაქვს ხლა ამ პაკებში? აი მენა ყველაზე ხარდაული პაკი. რერ მეგა პაკი მაგ. 25 45000 იღებს და მეგა პაკი მაგ 40000-მდე. იქით სასწაულად რეგ პაკები რაღაცას ისაუბრებს. 100000-იანი პაკები ეგეთი არ გაქვს? ორი მაგ. ონლაინ აიცილებ ძინა ხოლმე. ნუ აი ამათ ვაფიქსელებ და ეხლა რა დავაფიქსელებ, იმიტომ რომ გადავადნო და ამ ბიჭო პრემიერ ლიგაში მენა გავიწურეთ.
ოპა, ვოლკაუტი, გთხოვ ლურჯი, ლურჯი. ლურჯი შენი. აროჩე, რვინე кай მაში, ვოლკაუტი გერმანია, ფუ კიდე იუზილი და ამის ჯიში და ამის. აროჩე, აშერა მომივი, ბიჭო, აშერა მომივი. ამის თურქი გერმანელი მინა გუგლის თვალები, ესე თვალები. სამჯერ ამომივიდა ხო? ყოველად. აროჩე შენი დუბლიკატ. არა, ამას ვერ იმას ვიზო. შანსი არა, ამას არ დავახვიქსე. უყურებ ნიკოლოზის რაღაცებს და აი რაღაცებს. სერია და გავიცნაო რონალდო. სერია არ გვინდა, ერთი რონალდოა და სამი ლიგა კაი აქვს. ხო, ვოლკაუტი. ხო, ლურჯი. ვინარე, ლურჯი არის. აი შენი. ვინ ბრაზილი? კარგი რა. კარგი რა ბიჭო, მე გადავედი ისევ ედერსონი. ეხლა აი კიდე უნდა გადავაწყო, კაროჩე, ეხა დედას გიტირებ. ეკარია. აა, ვისი, ვისი? შევჩენკოს ეს ვისი თუ ალასონი აღარ არის? კაროჩე, ამ ედერსონი იეზილმა ტვინი წაიო. კარმოსი გაიგეო, მაგ. და ამიტომ რო ცუბია. ფორსა იცია თო, იმიტომ რომ ცელში ეხა 900000 ის გადახდა და რა ვიცი, ეს ვიდეო ნახე შენ ეს და ის ეხა სხვა. აჰა, მშმეი ხელ კარგი ძალიან. ესეთი თემა იყო რა, დაბალი დონის. ხოი და შემდეგ. მირჩევნია ორმა კაცმა მიყროს, ვიდრე იყოს 1000. აა, კოპირაით. არიცარი ზარი. ოპა, ძინკა ამოვიდა დიმარია, 84-ია. نيكოლოზ მეც დამედო კოპირაითი, ხო იცი? მართლა? ა დამპლები არის ძმო. დაზე. დამპლები არის. რა დამედო მე რა ვიცი? ვიზუალური კონტენტი უეჭველია. აი დამპლები არის რომიზეს. ე, პრემიერ ლიგა. თქვენი არის. ვისო პრემიერ? ოპა, ვოლკაუტი, გთხოვ ლურჯი, ლურჯი. არა შენი დედა ცვატირე რა. ვინ გერმანია? შენ შვილო ხო არ გაგიზდი, კიდე იოზილი ხო არ გადაო. ხო არ გადაო, 4-ჯერ ამოვიდა იოზილი ამის. დაბრუნე რა, აი ფიფათ, აი შენი კიდე მანა მაინდა. მაინდა და 4-ჯერ ხო შეიძლება ტოპი 4-ჯერ ამოვიდა, არა იოზილი 4-ჯერ, კიდე ამოვიდა. ეს ახლა რო გაჩნდა ეს 3-1 და არ იყიდებ ეს ანთრეიდები. მის ჯიში თურერს დაუშვათ მაგის დედაც. და მიგთხოვ რა, ვოლკაუტი, აი გადადნობილში ტოტი რო დამიგდო. YouTube-ზე რო დაედება მილიონი ნახვა იქნება. აა, ოღონდ ვინგო? არა, ვინა. ბადო, ოპა, დელეალი Fortnite-ის დღეს Fortnite-ის კაცებს მიგდებს იოზილს და ასე შემდეგ. იოზილი დელეალი. ე ნება შანსი არა და ხო ვოლკაუტ ნუ შენი ჯერ წინ არის ლევან ისა ლევანი ნიკოლოზ ჯერ წინ არის ბიჭო გული არ გაიტეხო ხო უმარეს სიტყვები უმარეს სიტყვები უმარეს სიტყვები ჯერ წინ არის უმარეს სიტყვები და 6 ტოტია 76 დაბლა ოპა ვოლკაუტი ლურჯი გთხო აბა ვი ო შენი ჯიში ალაფეთ ინფორმი ფერნანდინიო არა ფერნანდინიო არა, ბიჭო, ორი ფერნანდინიო ხო არ გადაო FIFA რა. და გადადნობილ პარში, კაროჩე. რა მაგლები არიან. ო, ცენზურას მიტყოდი რა. იმენ იყინებ უცხოინც ეს ერთი. ლევან დაიბე. ეს დაიბე ეს გაყიდი რა ცუდი. გადადნობილ პარში. აა, ეხლა იდეები რა, რა გავაკეთო თავიც. იმენა გიტარა. ლუქსია, ხო? იმენა იმენა აუ თურერ გოლფაის პატრონამდე ამის დედავატი იბრაჰიმოვიჩი ვერ გაიტანა ოპა ვოლკაუტი გთხოვ ლურჯი გთხოვ ლურჯი არა შენ ვინ მე კარ ოპა კავანი 89-იანი იყიდება შენია შენია არ ვიცი რა გავხსენი რომელი პატი გავხსენი მოძაც ხრიანი კარგია ნელ-ნელა იწევს. აა, ვერ ვყინდით. ო, მარა ნიჩიუ, ნიჩიუ. გავუშ ვიბრაში. იბრა შენთან ვარ, იბრა შენთან ვარ. ოხშენ გენაცვალეთ, ლივს რა. აუ, მეთქი სუარესი, ბიჭო, რა დავიტროვეთო?
მაიცა. საჯარო მოსგარებან ლევან. ომარ შეხედეთ, ლევან კუკურმინ შეხედეთ. აა ოპა. რა მოვიდა? დავარ. რა მოვიდა? ლევან დაიბეგა. შეხვდი ზლატანს, ვოლკაუტი აქ მაინც. ზლატან, ჩვენი აბარა, აბარა. ძლივს. ზლატანაც. უფასოთ იბრა ჩვენია. გამო აბა, კარატის. ზლატან, ნიკოლოზი ზლატანი, ნიკოლოზი ზლატანი. ლატან, ძალიან კაი, ძალიან კაი. ასოთ იბრა, ნუ პიკეში დაიხარჯა 30 ალვეში და ასე შემდეგ. ჰა? იბრას დაიხარჯა უკვე. ფუტბინზე შედით 200,000-ია. თან ეგეთი ფეხბურთელიჩი. ეგეთი სტატეროზე. ძლივს, ცოტი არ ამოვიდა იბრა ჩვენია. შემდეგი არის შევჩენკოს მივაწვევი თუ რამე ის სუარესი როგორ მე, რა? არა, მე ეგრევე ვიყიდე რა, ეგრევე ავაწყე. იბრა ჩვენია. მაინც შევწევ სახეს ყოვის. ვოლკაუტი ხო და ოპა ვოლკაუტი ლურჯი ხო ტელევიზია არა შენი დედაც ვინე კაი იტალია მარკო ბერატი ნიჩიო ა 86-იანი ყოფილი ვოლკაუტი კაია შევა მოვდივარ ამ რაპორტში მიდიხა შევასთან ეგა SBC არის შევასი იცი კი არის ომარ არის უფრო იაპში გამოხოთ არის ცოტა, მაგრამ შენ ხო არ იმაშვებიტო? შენ ხო დროგერს? აი, 700 თუ რაღაც. პრაიმი ბიჭო. ხო, ოღონდ ვერ გაყიდი რა. ოპა, ვოლკაუტი გთხოვ ლურჯი რა. მე ვებზე თამაშობს. ვინ? ბრაზილია. კოუტინიო, აბარა, 88-იანი. გადადნობილ პაკეტში, თქვენ ზარმაცებო, აა, გახსენე ნიკოლოს რერმეგაპაკი. რა რერმეგაპაკი? ჩემ გადადნობილ პაკეტში უფრო კაი ამოდის ვიდრე ის. აბარა, კოუ, აბარა. ფუ. გადადნობილ პაკეტში. კიდევ ერთხელ გაგიმევა. ოპა, კოუტინიო, გასული მიგო. დააგვია. და იმ პაკეტს ჩავაბასტუმებთ. გთხო? ტოტი, ტოტი. ხის ტოტი მაინც ამოვიდა. ბილბორდი, ომარ ბილბორდი, ბრაზილია. ომარი საყვარელი ფეხბურთელი ვილიანი, 84-იანი. უჩივო. უჩივო. ვილიანი მაგარი ძმა. წილიანი. ლევა, მოდი ბიჭო, ვიმღეროთ თო რა გჭირს ბიჭო, ლევა. ლევა დაიბე. რა რა სიმღერა იცი მითხარი და მე ვიმ ის რა. წავალ და გაგიფრინდი. мама ჩემაც დავა. და გაგიფრინდი. ხო. და სამ. ა ხობი. ა, მოდი აბა პრემიუმ ფლეერს პაკი. მიდი, გთხო, გთხო. ბიჭებო. ვოლკაუტი, გურჩი რა, ლევან იმღერა. ხო, ვინ კარგი ბატონ. იოზები არ გამა დამკვრელი ვიყავ, კი ძმაო, დამკვრელი ბოლო. აა, ოტამენდი და ოტამენდი. თომასი ხრა, მაგატიე. თაყურზე რო ხელშიდენ ხომ, ხო იცი ყურზე რო ხელშიდენ, რა პოიდებენ არის. ოტამენდი და ოტამენდი, ანუ დუბლიკატია? ვინ არის? დუბლიკატი. ის ერთ მეგაპაკია. მოდი რა, გთხო. ოპა, ვოლკაუტი, გთხო ლურჯი. ლურჯი რა. არა შენი დედა ვატირე რა. ვინ? ჰარიკეინი. ჰარიკეინი, ჰარიკეინი. ჰარიკეინი მაგარია. ოპა, იგავს. ოპა, როგორ მოდის? ანელია პროსტო. ჰარიკეინი ცეკოვან ძალზე. ნელია პროსტო. ეს ინერსია, იყიდებოდი და გავყიდი. 51 ღირს თუ იყიდება. არ იყიდებ. მარა უშავს ნიჩივე. 1-1 მეგაპაკი. ძალიან ძალიან გთხო რა, გთხო ტოტი რა. ვოლკაუტი გთხო ლურჯი რა. არა შენი დედა ვატირე რა მე ვინ? საფრანგეთ. ლევა მოდი ასიმღერო. ოპა, მატუიდი ამოვიდა, კაია, რავი, ადრე 40 ვიდა. ოპა, მოფრინა ვენტოროლები თუ რა თქმა უნდა. ვიყოლი. მატუიდი. ბურთი გაჭიდეთ და რაღაცა ხო მარტო ბურთი ხო არ არის ეს ხორება დავაი ვიმღერო ფოტო
მუტრუკი არის FIFA-ს სისტემა, რომ არაც მო. აა ნახე, ორი ნუ იქ დაიმალა კიდე და მეორე უკვე პრემიერ ლიგა. ხო შეიძლება რომ დაფასდეს. მისტერ მარტინი. ვოკაუტი თქო ლურჯი რა. ნახე. არა, ვინ მაშინ кай? ესპანეთი? ინიესტა, ბებერინგელი. ინიესტა, მოჩიო, ცუდი არა. ისევ გადადნობილ პაკში და თქვენ ამბობთ რომ ისე გადადნობილ პაკში. ჩემ ნაწალობ პაკში. არიყიდება ლეონ ეს ანტრეიდები. არიყიდება. მეგობრებო, გადადნობილში გუშინ ნიკ 28-ის ამოუვიდა რა. გავაგზავნე. მაია კაკალაძე, მადლობა გამოსწერისთვის. ვინ? სტერლინგი? ვაი, 85-იანი სტერლინგი. ничего, ничего. უყურებ მოესწარი ისტორიულ მოვლენას. ამდენი პაკი არც უცხოეთში არ გახსნა. ა? დიო, ასე. ას ნომსო, ნომსო, მაგრამ უცხოეთშიც არ გახსნა. ოპა, ვოლკაუტი თქო ლურჯი რა. აა შენ. რაკიტიჩ, სათი შენ. სათი შენ. ничего, судья რაკიტიჩი. კი. 87-დან ერთად. ეხა შერაც გუნდი რა გუნდი წავდა ადრე, სანამ დაყიდი. აი ესე ამაზე კარგები ხავდა. აკი ჩიდებიური. მოდრიჩი დაედო, ბიჭო, ტოტი არის. ამის იღბავს დავეცი მე და ტიბო კურტუას კისერს და ცხვირს. იკაიფე, გიო. მოდრიჩი დაეგდო რა. ეშიცა ამაზარი. მე ცუდი ვარ. ოპა, ვოლკაუტი თქო, ლურჯი. რატო შენი არასორი? ბრაზილია. დავიღუპეთ, ბიჭო, დავიღუპეთ, ისე ისე კოუტინიო, რატო? ფიფა, რატო? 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 პორკე. არ გინდა? შევჩენდო მომდილოს. შევჩენდო მომდილოს. შევჩენდო მომდილოს. წავედი, შევჩენდო ავაწყოთ. ამათი ოხოხოხო, აო დუბლიკატს უყურე უნამსოვრო ეს რა. მეკითხო რა, ეს ხალხი გავახაროთ. აი ხა დამერხ. აი ხა ოპა გიგო ჯიგარი. სიტუი. დეპაი? აო, დეპაი 40 გიბა ხა. მოდი ვნახოთ დეპაი რა საბადო. ო აი 115-ამდე ჩამოვალ და გადავადნოთ მე. არა, გადადნობილ პაკებში ძმაო, თურერში უფრო ამოდის ვიდრე აი ამ პაკებში, ძმაო. ლეგენდებს აგდებენ კვადრატულად. ლეგენდებს აგდებენ, ნომსოვიყო რა, არგით რა. კვადრატო, კვადრატო. კიდე პრემიერ. მიდი, მიდი, რე, ჩაიწიე, ჩაიწიე, შენ მე. ვოლკაუტ შე მამაცხონებულო თუ რა ცხარ აღარ ვიცი ბილბორდი ხო რა ამიკარ ვა არტურო ვიდა ამახარებს ფიქსერი ნიჩიო ნიჩიო არტურო 115 და ვადნობთ ყველა ფერს რაც კი გადავზიდე რაც კი გადავზიდე იმღეროს აკვე იმღერება ჯერ მეტირება სიმღერის დროც მოვა, სიმღერის დროც მოვა. ბილბორდი. ვი. ვიცელი. ფელ. ეი, ნაი გოლამი. ნაი და. ვაი, თარცია მაგარი. აბა რა. ძლი, ცოტა გამოფხიზლდი. აх, თქვენ გე მოდი ჩაგო. სადა ნაი გოლამი. კაი გასაყიდი კაცი. ძლი, რა, აი რა მიხარია, ჩემი კარგია ვო. ჩემი კარგი ალაფეთქი. აх, რა ღირს? არიყიდება. აა, არიყიდება. რა ღირს? აა, 20 და 250. არიყიდება, ნიჩიო. დაჟდასია კარგი იყოს, ა? სიერგარნი რა რასია საფეხურში, მაგრამ გადავახევ თავს. წარბია, ხო, ახე. დიახი, ორი გრიპი, ორი გრიპი, რა მე ხوارაში. არა, არა, აქ არის მო, შულის გრიპი არის, აქ შულის.
აი ბენშველია და Fortnite-ის გრიპი სახში რომ მოვდიოდი რა Fortnite-ის გრიპი ირემი გადმომიხდა იმენა საპრაიტო რა ბიჭო ის რა იყო ე ყნაცვი ხო რო დადიო და რა ის რა იყო ბიჭო ყნაც ეხა გეტყვით რა ხდება ბიჭებო რა Nikolas Nemela merobi eshleba. Kidan gamomdinare ro cenzuras ver arghves. Moigona eget sitqva. Da tkva. Ara bicho, tken videoshi ro mozraobda is ragatsa, vitkhas ro gov. Ki, Nikolas, aba che videoshi mozraobda. Mara. რამდენი ხა ეს გავიმეორე ეს სიტყვა მაგრამ ომარ ხო იცი ანუ იქ ვირთხას რო გავდა თქვენ ვიდეოში ჩელენჯი რო არა გასაგებია მაგრამ ეს სიტყვა მოგაფიქრდა იქიდან გამომდინარე რომ ნერვები გაქმოშლილი იყო შენ ეს სიაზე ვარ შენ შეიძლება მართლა ფიფა სადა ხარ მე ვარ ეს სიაზე ხარ არა არა იმის გოგოს გოგო? ცოლა? გაცოლე ბიჭო? ვინმე გაცოლე? და სტრაიკე გოგო? და სტრაიკე სამი თვით თუ რა თქმა. დამიფასე, დავიტანჯე, نيكოლოს წამებული ვარ. نيكოლოს წამებული. ხო, ხო შეიძლება ჩელენჯი გადავიღო რა, ან რაღაც. ხო, ოპა, ვოლკაუტი, თხო ტოტი რა. ჩელენჯი ასე. რა. ვი, ნავას, ნავასი 87-იანი. აი ლევან ამროში პოკები დამიწია რაღაცა, რაღაცას კეთდა. აა ნავასი ამო. შედარებით და რაღაცა. ნავას. ოპა, ოპა, იყოდება ოპა. რა თმინდა ნავასი. ოპა, კაიანები იყო ლევან. ნუცა ნაჭარიძე, ჩემი სახელი წაიგე. ე გალურჯე დედა გალურჯებული ოპა ორი მეკარე ა ფიფა მე გადავება ორი მეკარე არა მარტო მაგე ოპა ვოლკაუტი გთხო ტოტი რა ხდება რა ხდება შენი დედაც რამეკაი იტალია არა ძმაო არა ძმაო ეს არის გადაობა კიდე ვერატი ხო არ გადაობ ჩემი ეგაი დაიწყე. და წარმოიდგინე, ხა მეცინება, რომ მე რო იმედი მაქვს ხოლმე ვისა, ვიკენდ ლიგა რომ მოცეს საფასარი. აი ეს არაფერი აღარ არის ჩვენს რა, ხლა რასაც ვეკ. პროსტა იკაიფე რა, პროსტა იკაიფე რა. ბიჭებო, ცოტა ხანი გავალე ხა მე. აუ, დავაფიქსელე ფამის დედა ცვატირე, არ მინდა. ცოტა ხანი ის დედა ცვატირე დავაფიქსელე. 69 რა. ელში ეს განდათი. იგი ხო 1 ტოტი. ო ვოლკაუტი ხო ლურჯ. 1 ტოტი და არა. შენი ვინ? ვინმეკაი? ოპა, კურტუა, აბარა, აბარა, სლივს, კურტუა ამო. გაკურდება. მადლობა, ოპა, სლივს. ფილოცა 90-იანი. ჟუნიერია და That's what you got to do. პირველი ამოგივიდა რა. 90-იანი. ჩაო. ისე მეღა ფიფა მეღადავება, კურტუა მეზიზღება და მაინც ეგ ამომივით. მაინც ჩი. ოპა, აუ, ეგრევე ფიქსელში წავიდა. ჩემ დამეჭი. აჩ, კიმიცოდო აღარ ეწერ. ხო, ამაში დამიგდეთო. ბილბორდი ვინ? ოჰო, ფალკა 85-იანი, ცუდი არა. გადაგნობილში. აუ, ერთ წამს მოვა. ლა ლიგა პრემიერ ლიგა. ოპა, ვოლკაუტი ხო ლურჯი. არა შენი ვინ? ინფორმე. ბრაზილია. აი, გამიხარდა ეს ვილიამ ჟოსე თუ ხოსე თუ რა თქვი. ნუ კაია, ინფორმე შევჩენგოში წა. ინდელოფი არ არის. ხო. ვოლკაუტი, ხო ვოლკაუტი. მე ხო აკვიქნები რა შეიძლება მამა ჩემი გაწესავით.
ოპა ვონკაუტი ტოცი გთხო ოპა არა შენი ჯიში და შენი იმე кай ა აზა ოპა გოდიმი ბრო ბრო აბარა აბარა 90-ია 90 ოპა რა შემო გამოიღო ოპა ნემჯერა ბოლონ ნემჯერა ბოლონდე FIFA на принцип брат ვა на принцип брат братка братка уф шевченкоц мосула години агина години модини володини години голодини ага миди кто годинио ракетичи веха тотис дро опа волкаути кто лурджи да кто ара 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 лурджи а вин бразилия сидеми каземиро апара апара Семиро Шевиро, Гвардия. Насиуси. Пангасиуси. Насиуси. Контакти у ай тамагизи де. Контакт са почили. Фуф, игре да. Кули ора вот это вот. Опа, Бензема, шен арас. На ори это. Опас. Ади шен, Бензема, сварац. ანუ ტრამა აქვს და თან კონტაქტი აქვს განსახლებელი არასდროს კთხო რა კთხო ტოტის დროა ვოლკაუტი კთხო ლურჯი კთხო ლურჯი არა შენი დედაბატირე ინფორმი ვინ ესპანეთი მეკარე ასენხო აბა რა 87 ძალიან კარგი ძალიან კარგი ძალიან კარგი აბა ზაუბრეიკა ეგ სათამაშოა ილიარეოს შევჩენკო უფასოდ მოვა რა. ოპა, ორი ინფორმი, რას ლაპარაკ? რას ლაპარაკ? ხახტიდა. იგი რა გთხო? ეს რას ლაპარაკ? ოპა, გადავიდით ლა ლიგაზე, აბა, აბა. არაფერი. არც არაფერი. ბილბორდი ინფორმი და ვიცი, ცველი, ცველი, რა თქმა უნდა. აი ეს კაცი ერთი არჩერ არ მომიგა საერთოდ მეგაფიქსელებს რა პრობლემა საღო ძმაო მე მენა ამშორდება შეყარებულია ეს მოიხოდეთ მოიხოდეთ 400 კაცს ოპა ბილბორდი ვინ ადურისი სიემი ე საუი 85-ია მე შევჩენკო მოვდივარ ძალიან კარგი ტოტი რო ამოვიდეს რასიზავ ნიკოლს. შევჩენკოს საპირობები აქვს. ესა ლევან ნიკოლს. აა გვილა ორ შაბათს ან სამ შაბათს. ისინია რა ლეგენდა არ უნდა 6 ოვერალი რვიანი და ასე შემდეგ. უკვე ზედმეტია. ის უკვე ზედმეტია ასაც აკეთებს. დოი დოი განაცოს. ნასხსნი აგონეთა. საცავო. რა მეგაპაკი გუგარიცა ბოლო რა ბოლო აი წინაზეც სულ არის ბოლოს და კთხო ტოტი ოპა ვოლკაუტი კთხო ლურჯი კთხო ლურჯი ლურჯი ტოტი ტოტი ოპა ვინ ბრაზილია მარსელო აბარა აბარა ტოტი და ის ოკეი მარსელო აბარა გასრობ ხა რა გასრობ აბარა ომა დაიბენი წმოს ომა დაცკრინა ინდონე ლაუდაი ლაუდაი დროა იმენა ფრიოი ტოტი აბორო კიდე გვიდა აბორო აბორო სამო აბორო დაფასტა მას, მაინც დაფასტა. მაინც დაფასტა. ბოლ სადარი უმას მიჯერე. მე თო ჩემ, აუ ვიყიდებოდეს რა. დაგიჯდება. იყიდება, აბარა, იყიდება, ანტრეიდებლი არა, იყიდება, აბარა. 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 ვიცე ხავე უნახავ. ო მა
მილიონი. მილიონი. ვარსე 94 მილიონ 124. მილიონი. დაფასდა უცხო. ამოვიღე, ამოვიღე, მაინც დაგიტირე FIFA გამოა, აბა მოდია. კიდე, კიდე, ხა ერთი ცნობა მოაყოლოს, უეჭო. დიდი შანსი ამოვიღეს, დიდი შანსი. აბა რა. ოდაშა ჯერ პაკები. კი, კაცო, კი. ო მეთქი ხადაო, სკო ბიჭო, აქ ხო გვიან მოდის და ნურჩი რომ დავიდა კი ბაგრად გარასწა. არამდენი გაიხარეთ, გაიხარეთ, მადლობა, წავიდეთ. გონია რომ რაღაცას ძალიან მაგას. მეც რაღაც აი რა, ჰა, ვანდე იქ გამოუ. რელ მეგაპაკე, მიდი გთხო, მიდი გთხო, მიდი გთხო. 10000. ვულკაუტი გთხო, ლურჯი გთხო, ლურჯი. არა, რა შენი დედაფათირე, რა, არა, რა. ბრაზილია. CDM-ი. ეი, ბრაზილია. ო, ში. ოღონდ იყიდებს, რა, ოღონდ იყიდებს. ფუჰ. მოსტორვიან, ბრაზილია, ძალიან კარგი. იყიდებს რა, ანცეიდებს. ოპა, იყიდება, აბა რა, ნიკოლოს, აბა რა. დრაფტის ორი ტოკენი ხო არ გადაავფ, მეგობრებო? უფასო, კი, ორი ტოკენი, ორი ტოკენი, აბა, აბა რა, აბა რა. ჯიქია, შენი კარგიც რა, ტვინი წაიღე შენკითი. ხურდება, ხურდება, ხო ვთქვი, ხურდება. ეს ამარი ბიჭო რა ტოტიო? მარსელო დავა. ტოტი, ტოტი, მარსელო, ძმა. დიამბებია, დიდი ამბებია. მარჩა ორი დრაფტი ეხა. მოგატყოე, ვიყიდე. არი ხომრები, ხომრები. ომარ, ეს შენთვის, ნო. მილიონ, მილიონ 100. ოპა! ამოვიღე დამიფასდა შენ რა. ბიჭო, ბაზრო მეპაქში ამიგერე. ბიჭო, რერმეგა პაქში. ომარ უნდა ვიმღერო. აუ, აუ, რა ვისტო. მილიონ 200 წელან ნახე, მაიცა? მილიონ 100. მილიონ 100. რა ვქნა ომარ, გავყიდე ხო უეჭვე. ლევან. ო, მიდი დაპირებული სიმღერა, დავა. დავიცა. ომარ, რა სიტყვა. გავყიდო ხო? გავყიდე აბა რა, აბა რა. და ლარსონს დავწერ პრაიმს. მაგმოსო. იმენა. მარცელო ყველაფერი გა. არა, აუ, არა, დამ ქა ის ეგ გამიხარდა რომ ეს სამი დღე არ მიწვალია და ამოვიდა. მარა ეს ცოტა, ცოტა, ბიჭო, დავაი. კიდია, მიწვალება ცოტა არის. შემდეგ, აუ, ჩემი რეაქცია არ გაინტერესებს გადაახდი. გიერეთ ყველა. მოკავთის გარდა. ლევან იმღერე, ამდენი ხალხი გეხვეწება, ბიჭო, რა გადაგაგული ასე. ხო, ქიკაფურის ხოდაზე ტოტი ამოვა და იმღერეო. მორიდადო კაცმა და მეტი რა გაგინა და მე მორიამო იმღერე. ათი საათი პრივალ ბოლო ბოლო. ოპა, ინფორმიტო. დატო უნდა დაიტოვო, ბაზარი არა. არა, არა, დატოვებ არა ძმა, კარგი. კი. ო, არა ბაზარი. და ლეგენდა ეგრევე რამე. კი. ტენე ეგრევე. აი, ლასონი და იბრა და შეთამაშები. აუ, მაგარია ძმა, აუ, მაგარია, საფა. რაღაც 5 საათი რა, ხო უნდა. მე გეუბნებოდი ძმა, თქვა. გეუბნებოდი. ვულკაუტი გთხო, გთხო, ლურჯი. აუ, შენი ჯიში წავაფეთქე. ვი? არგენტინა? აგუერო, აბა რა, აბა რა, აგუერო, აბა რა, აბა რა. სამოიგო, სამოაკადე, სადიკო, ზეპატერი გაგეხსნა. ხურდება, ხურდება. ოი, ეგეს. ოპა, ოპა. ეს 140, 150 ღირსი ხა, მე 150-ად გავყიდებ ეს. წერედი ლამბო. ანტრეიდებლი თუა დავიტოვებ, მიჩიო. აუ, იყიდებოდეს გთხო რა, გთხო, გთხო, გთხო. არ იყიდება. ძალიან კაი, არ იყიდება. რა, რა ის აგუერო? არა, არა უშოს დავიტოვებო. აგუეროს ხო არ ეღადავები ძალიან მაგარი. 50, მიდი გთხო რა, მიდი გთხო. ვულკაუტი გთხო რა, გთხო ტოტი რა. არა შენი ჯიში ალაფეთქი. ვინ იტალია? სიენი ვერატი, კარგი რა, რა გაატრაკე საქმე რა, ინენა, აი, ოვაგი გაჩემი რა. შეჩემათივას უკვე ვერატი. ო, ვერატი, იმენა ტვინი აბასტურია. შუკა გამიცა. ე, ნაგი. აცი ყიდება, წარფი შენკა. ა, ვერა, რა, ვერატი. ხო, რა ტოტი, ხო, ერთიც რა, ვინმე რა.
გაუძე გთხოვ რა გთხოვ რა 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 ბიჭო ლურჯი რა ლურჯი რა ოპა აუ მეთქი აგვერო და გავგიჟდი იკარდი 97-იანი შევჩენკო მოვდივა შევჩენკო თეთრი არ გიჩენია ნიკოლოზ ბიჭო მეგენდის აუ ბაზარია ვაჟი შევჩენკო ლარსონი შევჩენკო ლარსონი იბრა აჰა ხო რავი სკვატს რო შეცვალო ვინმე რომელიმე თი უფრო ეცი ლეგენდები არიან ზუსტად ვულკაუტი გთხოვ ლურჯი ჩემთანს გაფიცე არა ვულკაუტია ვინ ინფორმი ბრაზილია სიმი ალტურია ეი მოდი წამ შევას დავეძახო რა გოდინი ჩამომივიდა ხო არ გადაო ჩე გოდინი არტური რას ლაპარაკ ой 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 улимито уфу მზათხარ თომარ თუმე თუმე გძახო ჰა აბა თუმე ხარო ეხლა თუ ბოლოს გახსენი დავაი 1 2 3 წავა აბა მიდი აა მაისა აა გოდინი კიდე მყავს მაის ესენი შეხარო ერთი შენი არტურის დედა ცოტელი წაკი შენ დავაფიქსელე აკო წავიდე 1 2 3 აბა გთხო რა პოტი რო ვოლკაუტი გთხო არა შენი დედაპატირე არა ვოლკაუტი არ არის ბიჭო ლორის ეე ვოლკაუტი იყო და ტოტი დაეგდო რა დაცვატი აა ეს დაიყიდება ესენი აი აუ ქუდი ამოვიჩ შემდეგი დაში თვითონ შევჩენკო ოპა ოპა კომპანი იზი ფიზი ოხო ხო ხო რამდენია ბიჭო მეტყვა და გორგია ჩვენი ვოკაუტი გთხო რა გაალოჩე რა აა ოპა ვინეკაი ესპანეთი კამი დევიცილო ოპ ოპ ისკო ბიჭო ისკო ხუად ხატა ოპა აპარა მოცდაცხრა ძალიან კაი ისკო ხوار დავიტოვა კროსი ისკო რამე თემა თუდასუდა ტრენდებში მესმის ჯიჯიო ტრენდებში ვარ ვა ტრენდებში ვარ მესამეზე ვარ საგულს ოპა ოპა გეიმში კი ვა მოკლედ ტრენდებში кай ხანი არ ყოფილვარ ადრე ვიყავი ხოლმე მაგრამ ბრაო ეს გეიმინგში ახალია რამე გონი კი გეიმ აუ 10 საათიანი სტრიმინგი საგულს GG, დიდი მადლობა. აი თქვენი დამსახურებაა და მოდი გულები რა. ნაინგოლა, მარა ომარ ფერსტ ოვენერი ვარ. ბოდიში. პირველი მფლობელია. მოკლედ შევჩენკო ჩვენია, აბა რა, ფიფა მოიტანეთ. აბა, ვოლკაუტი. ვა, პაკი სიხსნება. ანკა. აბა, შევა, შენგენა ცვალე. მაგრამ დაუსკრინ შევჩენკოს SBC-ს დაიდება როგორ ავაწყეთ და ასე შემდეგ. Просто 12 საათიან სტრიმს რა ჩაუჯდება და რა. Walkout-ი არ არის? ეე, Walkout-ი არ არის. Walkout. ოპა, Walkout-ია. Walkout. ჰოლკაუტია ლეგენდა ლეგენდა ჰოლკაუტია ლეგენდა შევჩენკო არ მომივით დაი კაცო ოპა შევჩენკო ლეგენდა და გამიკაცო ტნაჩ
ვაიმე გოგო შეჩიკო აფთო აფთო ვაიმე გოგო შეჩიკო ახლა კი არა და ვაიმე დედა შევჩენკო ვაიმე დედა შევჩენკო თუ შემახო თუ გადამა აცა ერთის ხო ვაუ თუ ქალიშვილი არა ვერ შევ აუ რე პასრაფცი ах ти შევჩენკო ჩე აცერია თუ ქალიშვილი არა кай გამჩთო შევა მოდი 4-ვე რა მიმღერო ხა შევა ლევო იკაჩება ზვალო შევა შევა თუ ქალიშვილი არა ვერ შევა აიო ამოჭრიან დადებენ ახლა ნიკოლას რა რადო კაცო დავიღალე არ მეკუთვნის ერთი ცენზურა რო დავარგვიო ჰა ესე ფირმა მანქანებს რო დაალაგებენ სელებრიტები ისე დავალაგე მოკლედ ჩემო ტკბილებოდა რავი ასე შემდეგ მეგუბრებო დებოდა ძმებო ძალიან დიდი მადლობა ძალიან დიდი მადლობა არ ვიცი დაახლოებით 12 საათი გავიდა რაც პაკო ოფენინგი იყო ბოლომდე მივაწექით ну ай принципис тема იყო რომ უნდა დაიგდო უნდა დაიგდო დიახ ამოგვივიდა მარსელო პირველი მფლობელი ვარ იყიდება ტრეიდებლი არის ну განახევთ ფას ეხლა ამას შევინახავთ და შემდეგ როცა თიმოზი იერი მორჩება წლის საუკეთესო ფეხბურთელი მე გავყიდით იმიტომ რომ ეხლა ну ბევრი მარსელოა და იაფია მოკლედ ამ პაკების ამოსვლაში შევჩენკო უფასოდ ფსკალებში უფასოდ დავითრი ძალიან მაგარია პრაიმი ჩვენი ზლატან იბრაჰიმოვიჩი თქვენი ნიკოლოს 31-ის საყვარელი ფეხბურთელია ძალიან მეყვას ნუ ჩელენჯებიდანაც იცით კროსპარი და რამე თემები და ასე შემდეგ მოკლედ ძალიან ძალიან დიდი მადლობა ვინც დაალაიქა ვინც გამოიწერა ვინც დაადონატა ვინც გაუძლო 12 საათი ეს იყო რა სასწაული ბოლოს უკვე წვალება იყო რა აი ბოლომდე მინდოდა რომ თქვენთვის მაქსიმალურად სიამოვნება მომენიჭებინო. ნუ ბევრმა ვერ გაუძლო, მაგრამ არა უშავს, ყველანი მიყვახა. ის ადამიანებიც, ვინც ცენზურა დაარღვია კომენტარებში, ის ქართველია, ჯიგარია, ჩვენიანი არის და მოკლედ დაიდება ნენელა პაკო ოფენინგის საინტერესო ფეხბურთელი ვოლკაუტები ბევრი იყო. არ ვიცი ხვალ სტრიმი იქნება თუ არა. შევეცდები, დაიწერება Facebook გვერდზე. ჯიგრები ხართ? ძალიან მაგარი ადამიანები ხართ? აი ამ დროს 200 კაცი გვიყურებს დაახლოებით, ნუ რეკორდი არ მოიხსნა არაუშავს, ჩვენ გვინდოდა რომ რა საფჭალებში საქართველოს რეკორდი, მაგრამ არაუშავს, იმიტომ რომ იყო რა ქვია, ყოვნით პაკო ოფენინგი, ანუ სისტემა იყო, ეგრე რო არ გამეკეთებინა არც მარსელოს დააგდებდა და აი FIFA მიძულებული გახდა რომ დაიგდო და აი რაღაცაკნა არა მას. ეს ვიჩი არ ნებდებაო და მოგცა მას. კი, ბოლომდე რა და ძალიან მიყვარხართ, ჯიგრები ხართ, აი თურმე რა ყოფილა ეს ერთად შევიკარეთ და ასე შემდეგ ხო დიდი მადლობა ომარს ძმასვენასვალე მაგათ მიყვარ ჩემი ძმარი ხო ლევანი რომელიც ხმას ლევანი ძინავს ფანჯარა ხო ნუ კუკურმინი გიო არის ძალიან მაგარი ადამიანი ძალიან მაგარი გვერდში მიდგა კი არ ვიცი ამაყივა რომ ესეთი მაგარი ადამიანი გავიცანეთ FIFA-სგან მადლობა FIFA რომ ესეთი მაგარი ხალხი გავიცანე კი FIFA-მ შეკრა ხალხი და ნუ აი ამ გვერდში დგომას არ დაგივიწყებ და ბოლომდე აი ესე ეტაპობრივად საფეხურები არის და ბოლომდე შეუბეროთ და რავი კოსმით გეხოვი და მოდი გულებით გავსპამოთ. გულებით გავსპამოთ? კი, გულებით. აი ესე. კი. და დაველოდოთ, გაიხარეთ თქვენ. და დაველოდოთ. ბიჭებო, გენაცვალეთ სულ ყოველას ვინც გიყურებთ, დიდი მადლობა. სულში. დაველოდოთ Facebook გვერდზე დაიდება, როდის დაიწყება სტრიმები, არ ვიცი, უნდა დავისვენო, გამოვიზინო. აბა, კარგად, კოცნი. კი, ძმა, კი.